თორნიკე ჯაფარიძე პაჯეროთი და ელიშერ კაპანაძე ნივით ცდილობენ აი ეს უძველესი მონაკვეთი დაძლიონ და ამ ხანში ელიშერი არა თორნიკე გალამპარის დახმარებით ამოვიდა. სავარაუდოდ უნდა დაუფიქსირდეს. და ამ ხანში შალვა ხატიძეს მიემართება ამ მონაკვეთისაკენ, ესე იგი პირველი მონაკვეთი ძალიან რთული აღმოჩნდა ცოტა მეკობრეებისათვის. ნახოთ ხატიძე როგორ გაართმევს თავისი გრანზი ტარათი თავს. რომლის გახლავთ 103 ნომერი საფორთუმასო წმინდა ესე ვა ძალიან კარგად გაართმა მან თავი, ძალიან სწორი ტრაექტორია ამოირჩია. ნახოთ შემდეგი რთული მონაკვეთი, რომელიც გახლავთ არხი, ვიწრო არხი და შეჯახებით ძალიან კარგად დაძლია. ხატიძე მოკლედ ძალიან კარგად ასპარეზობს, ნახოთ რას იზამს მესამე არხში, სადაც უკვე ძალიან დასვენდა ავტომობილი და ძალიან კარგად გადაიარა მან და ძალიან კარგად განაგრძო მან ასპარეზობა მიემართება უკვე აღმართისაკენ, სადაც არ არის დიდი სირთულეები ამასობაში თორნიკეც აგრძელებს რგოლას. შალვა ხატიძე გახლავთ უკვე პირველი, ესე იგი.